მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, არქისტუმრებო. ჩვენ ისევ ხვდებით ერთმანეთს ორქიდეომანების არხზე YouTube-ზე. თქვენი მეგობარი და მონამორჩილი ხათუნა თავის ორქიდეებთან ერთად. და დღევანდელი ვიდეო იქნება ვიდეოთა სერიის დასაწყისი ისეთი მშვენიერი ორქიდეის შესახებ, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ. ეს არის დენდრობიუმი, კერძოდ დენდრობიუმ ნობილე. ხდება ხოლმე ისე ცხოვრებაში, რომ შეხედავ რაიმეს ან ვინმეს და დაგემართება ისეთი ფენომენი, როგორიც არის ერთი ნახვით შეყვარება. ზუსტად ესე მომივიდა, როდესაც პირველად რამოდენიმე წლის წინ ვნახე ეს მშვენიერი ორქიდეა. სამი სხვადასხვა ფერი იდო, თავს იწონებდა ყვავილების მაღაზიის დახლზე: თეთრი, ვარდისფერი, მელნისფერი. მაშინ მოხდა ისე, რომ ვერცეთი ვერ წამოვიყვანე. გავიდა რამოდენიმე წელი და ერთი თებერვლის გაყინულ, მაგრამ მზიან დღეს შემთხვევით შევეხეთე მაღაზიაში და კვლავ შევხვდით ერთმანეთს, მოვკიდე ხელი და ასე ამაყად მოვაბიჯებდი ქარიან ქუჩაში და მომქონდა ჩემი საყვარელი ორქიდეა, გადაბდღვიალებული, ლამაზი, თეთრი, როგორც პატარძალი, და ვიყავი უბედნიერესი. ეს ორქიდეა უკვე ჩემთან არის 6 კვირა, უბრალოდ 6 კვირა და რაღაც დღეები, და ამ ხნის მანძილზე ველოდებოდი, ვაკვირდებოდი, ვკითხულობდი, ვეცნობოდი. ჩემი ორქიდეაც გადიოდა ადაპტაციას და მას შემდეგ, რაც დავწმუნდი, რომ მოკლედ ჩვენ დავმეგობრდით და ეს სიყვარული არის ორმხრივი, გადავწყვიტე დამეწყო უკვე დენდრობიუმის შესახებ ვიდეოთა სერიის ჩაწერა. ინტერნეტში მასალას ნახავთ ყველა შესაძლო ენაზე, მათ შორის ქართულადაც. ყვავილების მოვლაჯი, როგორც თქვი, ესტუმრეთ ამ საიტს. არის მასალა, მაგრამ არა იმ რაოდენობის, როგორც ფალენოფსისებზე მაგალითად. მე რაც მინდოდა, ისიც ვიპოვე. და ზუსტად აქ დამემართა კულტურული შოკი. მაშასე, მეგობრებო, გაიცანი, თქვენს წინაშია დენდრობიუმ ნობილე აპოლონი. დიახ, ეს არის აპოლონი და როგორც ხვდებით, არის ბიჭი. მეგობრებო, ეს ვიდეო იქნება ზოგადი ხასიათის, მაგრამ ვიდეოს ბოლოში იქნება რამოდენიმე პრაქტიკული რჩევა, როგორ მოვუაროთ დენდრობიუმებს შეძენის შემდეგ. როგორც გითხარით, მე ახალგაზრდამფლობელი ვარ ამ შვენების, მაგრამ რაღაც გამოცდილება დავაგროვე, მოკლეხნიანი და გამოცდილება ჯერჯერობით. და თქვენ ნახევარ არის გამალობაში, ყვავილი ძალიან კარგად გამოიყურება, ფოთლებიც შესანიშნავ ფორმაში აქვს, რაღაც მეჩვენება, რომ უფრო უკეთ სადა გამოიყურება ვიდრე შეძენის დროს, და ამიტომ არის, რომ კადნიერდები და რაღაც რჩევებს შემოგთავაზებთ. რადგან მე მხოლოდ ერთადერთი ეგზემპლარი მაქვს, ამიტომ ჯობია ფოტო კოლაჟი მოვიშველიო, იქ მოვიყვან დენდრობიუმების შესახებ ზოგადი ინფორმაციას, გაეცანი საკმაოდ საინტერესო და მათ შორის პრაქტიკული დანიშნულებისაც არის. და რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა ქვედა მარჯვენა კუთხეში და აკვირდით რაფერია სიტყვა subscribe. გპირდებით, რომ დენდრობიუმებზე იქნება ინფორმაცია, ასევე ინფორმაცია იქნება არა მხოლოდ ორქიდეებზე ამ არხზე, არამედ ზოგად მოვლაზე, სხვადასხვა მცენარეების მოვლის შესახებად, რაც საერთოა ფლორისტიკაში, ასე რომ ვთქვათ. და რა თქმა უნდა, ეწვიეთ ძალიან კარგ ქართულენოვან საიტს ყვავილების მოვლაჯი. დენდრობიუმი, კერძოდ დენდრობიუმ ნობილე, არის ორქიდეების უზარმაზარი ოჯახის ერთ-ერთი ფართო წარმომადგენელი და მისი სამშობლოა ძირითადად აზია, ჩინეთი, ინდოეთი, იაპონია, ტაივანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ძირითადად იზრდება ხეებზე. აქედან მოდის მისი დასახელება დენდრობიუმი. ხოლო რაც შეეხება ნობილე, ნობილე ლათინური სიტყვა და ნიშნავს მშვენიერს, წარმატებულს, დიდებულს. რიგ შემთხვევაში არის სინონიმი სამეფოს, და ქართულად შეგვიძლია დავუძახოთ ამ დენდრობიუმს, როგორც მშვენიერი დენდრობიუმი და ასევე სამეფო დენდრობიუმი, რატომაც არა.
საკმაოდ საინტერესო ვიზუალი აქვს ამ ორქიდეას. იზრდება სიგრძეში, ფსევდობულბა ეზრდება მუხლების სახით, შეიძლება იყოს სწორი ან რაღაც გარკვეული ფორმების. გაყოლებაზე ეზრდება არც თუ ისე დიდი მოგრძო ფორმის მწვანე ფოთლები, ხოლო ფოთლის მოპირდაპირედ გამოაქვს ყვავილების კვირტები 2-დან 4-მდე. ყვავილები შეიძლება იყოს ყვითელი, მოვარდისფრო, მოშინდისფრო, თეთრი და ასე შემდეგ. და გამოირჩევა ეს დენდრობიუმი, ეს ორქიდეა იმით, რომ ყვავილობას იწყებს ძირიდან ლამის ბოლომდე და ყვავილობს დაახლოებით 2 თვე. კარგი მოვლის პირობებში დენდრობიუმი საშუალოდ ყვავილობს 2 თვე. დენდრობიუმებმა ყურადღება მიიპყრეს არა მხოლოდ ლამაზი შეფერილობის ყვავილის გამო, არამედ მათი სურნელის გამოთაც. ჩემი აპოლონი, როდესაც მას საღამოს ჩამავალი მზის ნაზი სხივები ხვდება, აფრქვევს შროშანის თუ ჟასმინის ნაზ სურნელს. დენდრობიუმს უყვარს დილის და საღამოს სუსტის მზე, უყვარს განათებული ადგილის, როგორც ყველა ორქიდეას, მაგრამ სახიფათოა მისი ინტენსიური და პირდაპირი მზის ქვეშ განთავსება. რაც შეეხება მოვლის პირობებს, მაშასე დენდრობიუმს განსხვავებული მოვლის პირობები აქვს და შემდეგ ვიდეოებში ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, მაგრამ ახლა მოვიყვან ძირითად პარამეტრებს. განათება, გაფანტული სინათლე, მაგრამ არა პირდაპირ მზის სხივები. რაც შეეხება ტემპერატურა, აქ არის განსხვავებული რეჟიმი. ვეგეტაციის დროს, მაშინ როდესაც ყვავილობს, დენდრობიუმს ჭირდება 20-25 გრადუსი, ხოლო მაშინ როდესაც ისვენებს, უფრო დაბალ ტემპერატურაზე ამყოფებენ 15-20 გრადუსი. ტენიანობა, საკმაოდ მაღალი ტენიანობის მოყვარული მცენარეა, მას ტენიანობა სჭირდება 40-დან 60%-მდე, ნუ კარგად იტანს, თუ ტენიანობა არის 55%. დენდრობიუმს არ უყვარს ხშირი გადარგვა და მისი მოთხოვნა გრუნტის მიმართ განსხვავებულია ვიდრე ფალენოფსისის. და თუ ყველაფერს სწორად გავაკეთებ და კარგად მოვულით, დაგვასაჩუქრებს ორჯერადი ყვავილობით და უხვი ყვავილობით. წინააღმდეგ შემთხვევაში გვექნება ბევრი შვილიკო. ყველაფერი ამის შესახებ შემდეგ ვიდეოებში. ჩემთვის ახლა მთავარი ამოცანა იყო გამეცნო ზოგადი მონაცემები დენდრობიუმ ნობილეს შესახებ. ნათქვამს და მოსმენლის რა თქმა უნდა ნანახი სჯობია და მე ვთქვი, რომ ჩემი მცენარე გადასარემ მდგომარეობაში იმყოფება და ამის დამადასტურებელი ფაქტი მინდა გაჩვენოთ. ეს შვილიკო იყო ძალიან მოკლე, აი ამ შვილიკოზე პატარა, ხოლო აი ეს შვილიკო იყო ესე პატარა მუწუკივით და თქვენ ახევრის განმავლობაში ერთი შვილიკო გაიზარდა, ერთი განვითარდა და კიდევ ერთს აგერა აქვს საწყისები. Ну, აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ ეს ყვავილი კარგ პირობებშია. მაშასე ნახოთ, როგორ გამოიყურება ჩემი აპოლონი და კადრში რამდენჯერმე მოხვდა ეს ნივთი და შემთხვევით არა, რადგან მე მინდა ჩემი აპოლონის ზომა გავზომო, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დევს გამჭვირვალე კაშპოში და ამას ახსნი რატომ, ავწევ ცოტა და ჩემი აპოლონჩიკი არის 9 მეტრზე, ოდნავ მეტი სიმაღლეში, ანუ სტანდარტული ზომა აქვს ამ მცენარეს. აი ეს არის მისი მუხლაკები, ფსევდო ბულბის, აი ესეთი ღერო სავსია დატენიანებული, ოდნავ მოკუჭული და ასეც უნდა იყოს. და აი შეხედეთ, არის ფოთოლი კარგ მდგომარეობაში, კარგ მწვანე, კარგი მწვანე, ანუ სინათლე ამ დენდრობიუმს მოსწონს ეს განათება და მუხლის გვერდზე ამოღებული აქვს სტანდარტულად, არის ხოლმე 2-დან 4-მდე, ჩემსაც აქვს აი ესე 3 ყვავილი გამოტანილი, თეთრი, შიგადაშიგ მოყვითალო მოვარდისფრო შეფერილობით. ეს არის საპოლონის აღწერილობის მიხედვით ესე და იმიტომ ვამბობ, რომ ეს არის აპოლონი, აპოლონჩიკა, ბიჭი აპოლონი, ლამაზი მშვენიერი. მოკლედ ყვავის ვითარდება და რატომ ვამბობ, რომ თქვენ ახევრის განმავლობაში ჩემი მცენარე კარგად გრძნობს თავს. სულ მინდა ვთქვა ხოლმე გოგო, მაგრამ არა, ეს არის ბიჭი. მაშასე დენდრობიუმი,
როცა შევიძინე, ყვავილი არამხოლოდ მორწყული, არამედ არის გადარწყული. ნიადაგი აქვს სველი. დენდრობიუმს უყვარს ტენიანი ნიადაგი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში სველი. ნიადაგია გრუნტი. დენდრობიუმის გრუნტი განსხვავებულია, მასში არის როგორც ქერქები, ასევე ტორფის ნაწილები, სფაგნუმის ნაწილები და უფრო ესეთი მიწისაკენ უფრო მიდრეკილია ვიდრე ქერქისაკენ. ანუ ტორფიანი ნიადაგი უყვარს უფრო წვრილი ფრაქციის და მოსწონს, როდესაც ნიადაგი არის სველი. ტონ ნოტიო, ესე რომ ვთქვათ. უხეში შედარება რომ მოვიყვანო რა განსხვავებაა სველსა და ნოტიო შორის, ნუ უმეტეს შემთხვევაში ორქიდეომანები ქალბატონები ვართ, ნუ მიწყენენ ბატონები. შევადაროთ ესეთი ანალოგია ავიღოთ, არის სველი სარეცხი, რომელსაც გაზდის წვეთები და არის კარგად გაწურული სარეცხი, რომელიც არის ნოტიო. დენდრობიუმს უყვარს ნიადაგი, რომელიც თავისი რაღაც ანალოგიით გავს კარგად გაწურულ სარეცხს, რომ იგრძნობა, რომ სარეცხი არის ტენიანი. შეგვიძლია ტენიანობა გავზომოთ, სპეციალური მარსებობს ესეთი ტექნიკური საშუალებები, რომელიც უმეტეს შემთხვევაში არ გვაქვს ხოლმე და ამიტომ არ ვახსენებ. ჯოხი, ჩავარჯობთ. რაღაც პერიოდის შემდეგ ამოგ შეგვიძლია მოვიღოთ და თუ ამოყვა და თუ არის სველი. სველი არ არის, მაგრამ რამდენიმე მარცვალი ამოყვა. ესე იგი ნიადაგი არის მშრალი, მაგრამ მე ამას არ ვენდობი. ვირჩევნია ჩემი თითის ბოლოზე განთავსებული სენსორები გამოვიყენო და ყველას გვაქვს გრძნობიარე თითები. აი ესე შევდივარ ღრმად. აი ასე და მე ვგრძნობ, რომ ნიადაგი არის ტენიანი. ანუ ამ დენდრობიუმს არ უნდა მორწყვა, თუმცა შევასხურებ ხოლმე ესე ტენიანობის გაზრდისათვის ქვედა მხარეს, რომ თუ ხშირად მოხდა წვეთები ყვავილებს, ორქიდეისთვის ეს არის სიგნალი, რომ დაიწყო წვიმების სეზონი, ესე რომ ვთქვა, და დროა მორჩეს ყვავილობას. რატომ ვამბობ, რომ ეს მცენარე ჩემთან კარგად გრძნობს თავს? დავიცავი მორწყვის რეჟიმი, თვენახევრის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ მოვრწყე უხვად ზემოდან დასხურებით, არ ჩამიდგავს, კარგად მოვრწყე, რომ კარგად გაიჟღინდა ნიადაგი, განვათავსე აი ესეთ კაშპოში და ქვემო დაწრეტილი წყალი დავტოვე. ანუ კარგად რო ჩამოვწურე, შემდეგ განვათავსე და ქვემო დაწრეტილი წყალი დავტოვე და ეს მცირე დონის წყალი აორთქლდა და ქვემოდან მოხდა შეთვისება ორთქლის. ვცდილობ, რომ ნიადაგის ტენიანობა იყოს აი ესეთი, იგრძნობოდეს, მაგრამ არ იყოს ნიადაგის სველი. იქიდან გამომდინარე, როგორ მოვრწყავ დენდრობიუმს ყვავილობის დროს, განსაზღვრავთ მის მომავალქმედებას. თუ ხშირად მოვრწყეთ და დავასველეთ, ესე რომ ვთქვათ, მომავალში გამოიტანს ბევრ შვილიკოს და შეიძლება საერთოდ არ იყვავილოს. ამიტომ დაიცავით მორწყვის რეჟიმი, არ მორწყათ ზომაზე. შემდეგი რჩევა, რომელიც მორწყვის რეჟიმის დაცვასთან ერთად მინდა გირჩიოთ და გამოცდილება გაგიზიაროთ, ეს არის ძალიან საინტერესო რაღაც. როგორც თქვი, მცენარე ყოველთვის არის ზომაზე მეტად მორწყული, ამიტომ მე არა მხოლოდ ტენიანობის გაზომვის მიზნით, არამედ იმისათვის, რომ მცენარის ფესვებს მიეცეს დამატებითი სუნთქვის საშუალება, აი ესე გამოვქეკე მცენარის ძირი უფრთხილესად, რომ არ დავაზიანოთ ფესვები, რაც შეიძლება ასე ღრმად, პლუს ზომავ ტენიანობას, ეხლა გრძნობ, რომ გრუნტი არის ტენიანი და ამით ამ ნაპრალიდან შედის დამატებითი ჰაერი და უფრო კარგად შრება გრუნტი. Ну, გასაგებია, რომ შემდეგ უკვე ტენიანობის გაზომვა, გასინჯვა ამ ნაპრალიდან აღარ გამოვა, რადგან მშრალია, ამიტომ გვერდზე ახალ ნაპრალს ვაკეთებ და ასე სხვადასხვა მხრიდან ეძლევა ორქიდეას ფესვებს იმისი საშუალება, რომ ისუნთქონ. მსგავსად ვექცევი სხვა ბულბოსან, თუ ფსევდო ბულბოსან ორქიდეებსაც. აი ეს არის ჩემი ახალი შენაძენი, დაავადებული ვიყიდე. ვიცოდი, უბრალოდ ძალიან მომეწონა და იმედი მაქვს, რომ მომავალში გამოაჯამთელებ და გადავარჩენ. აი ესე აქ მასაც გამოქეკილი. ფესვები ნახევარი აქვს ზედაპირზე, აი წერი. მაგრამ ჯერ არ ვერხები. მსგავსი მაქვს გაკეთებული აქ დენდროფანენოფსისზე.
ეს იმისათვის, რომ გრუნტი უფრო კარგად გამოშრეს, ეს ერთი და მეორე მცენარეებს მიეცეს სუნთქვის საშუალება. შემდეგ ირჩევა. მეგობრებო, თუ ფალენოფსისების შეძენის შემთხვევაში და ყველაზე ხშირად ვიძლევით ხოლმე რეკომენდაციას, რომ მცენარე გადაირგას, ნუ გარკვეული მიზეზების გამო, დენდრობიუმის შემთხვევაში ამ რეკომენდაციის გაცემისაგან ვიკავებ თავს და რატო? არ უყვართ ამ მცენარეებს გადარგვა. საკმაოდ ძნელად გადააქვთ ადაპტაცია ამ შემთხვევაში. მათ უფრო სხვანაირი ფესვები აქვთ, ფესვებში არ არის ისეთი მასის ველომენი. ამიტომ ნუ ვიჩქარებთ და ნუ გადავრგავთ ამ ორქიდეებს. გასაგებია, რომ გვინდა უფრო კარგ გრუნტში გადავრგათ. დენდრობიუმის გრუნტის შესახებ მე ცალკე ვიდეოს გავაკეთებ, აქ არ გავჩერდები, მაგრამ ჯობია, რომ აი ესე თუნდაც გამოჩიჩქნით და ფესვების გამოთავისუფლებით გავუშროთ მას გრუნტი და არ ვიჩქაროთ მცენარის გადარგვა სხვა გრუნტში. მაღალი ალბათობით გაუჭირდება მცენარეს ადაპტაციის გავლა. ჩვენ ბევრს საუბრობთ იმის შესახებ, რომ ორქიდეას სჭირდება განსაკუთრებული ტენიანი გარემო და დენდრობიუმიც გამონაკლისი არ არის. ნახეთ ჩვენ პარამეტრები, რომელიც სჭირდება ამ მცენარეს და გასაგებია, რომ ტენიანობის გაზრდისათვის უნდა ვიზრუნოთ და ისიც გასაგებია, რომ ეს არ უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ გრუნტის მორწყვით, რადგან ეს სახიფათო თემა. მე ჩემი ცენარე აპოლონჩიკი მიდგას აი ასეთ გამჭვირვალე კაშპოში. ამით მე ვახდენ, როდესაც ვწყავ და ვწყავ თვეში ერთხელ და დაბლა ცოტა წყალი გროვდება, ხდება აორთქლება და ამით ვახდენ ქვემოთ გრუნტის ქვემოთ დატენიანებას. რაც შეეხება გრუნტის ზემოთ, აქ რა თქმა უნდა კლასიკური წესით მოქმედებ. ძალიან ცოტა რაოდენობის, მცირე რაოდენობით ვასხავ წყალს, ვაშხაპუნებ და კიდევ მაქვს რამოდენიმე მექანიზმი შემუშავებული ორქიდეებისათვის. აი აქ ერთ კუთხეში მაქვს დალაგებული სპეციალურად შეგნებულად, რომ გავზარდო ტენიანობა ორქიდეების პერიმეტრზე ახლოს მაინც. ამის შესახებ ცალკე ეხლა მე უბრალოდ გაჩვენებთ კიდევ ერთ ხერხს, რომელიც საკმაოდ გამოსაყენებელია დენდრობიუმისთვის, მაგრამ მე ვერ ვხმარობ, იმიტომ რომ ოთხ ფეხი დადის ჩემს სახლში და არსებობს რისკი იმისა, რომ გადმომიგდებს. ეს არის, ესე რომ ვთქვათ, ოდნავ ღრმა ჭურჭელი, სადაც შეიძლება კერამზიტის დაღრა, წყლის დასხმა და ზედ დენდრობიუმის დადგმა. ძალიან კარგი მეთოდია ეს, რადგან წყალი ორთქლდება, ანუ ფესვები არ უნდა ეხებოდეს მცენარეს, წყალი ორთქლდება და გარშემო ქმნის გარკვეულ ტენიანობას და ასე იკვებება გრუნტიდანაც დენდრობიუმი. მაგრამ ეხლა ხელით ვეხმარები და აი როგორც ხედავთ, არც თუ ისე უხიფათოა ამ მცენარის დადგმა კენჭებზე. თქვენ სცადეთ, თუ არ არსებობს საფრთხე გადმოვარდნის, რა თქმა უნდა შეგიძლიათ ეს ყველაფერი გამოვიყენოთ. და როგორც ხედავთ, თქვი რომ დენდრობიუმს განსხვავებული ფესვები აქვს და მას არ სჭირდება გამჭვირვალე ქოთანი. არავითარ შემთხვევაში არ დაეწყოთ მცენარის გადარგვა მარტო იმიტომ, რომ თქვენ თვლით, რომ მას სჭირდება გამჭვირვალე ქოთანი. არა, ჩემო მეგობრებო, მას არ უნდა გამჭვირვალე ქოთანი, დარჩეს ისე როგორც არის. შეძლების დაგვარად დიდხანს, ერთი წელიწადი მაინც, და როდესაც მოსვენების პერიოდი დაუდგება, ანუ როდესაც ყველა ყვავილს დაყრის და გადაყვავს მშრალ რეჟიმზე, მაშინ შეიძლება დავფიქრდეთ გადაირგას თუ არ გადაირგას დენდრობიუმი. და ამის შესახებ მერე, საკმაოდ მერე, ჯერ ჩემი აპოლონჩიკა ყვავის და ბუნებრივია ჩემი დანიშნულება და ჩემი სურვილი არის, რომ რაც შეიძლება დიდხანს იყვავილოს. დაუბრუნდა ჩვენი აპოლონი თავისი მუდმივი დისლოკაციის ადგილს და ჩვენი ვიდეოც მიუახლოვდა დასასრულს და რა მინდა ვთქვა, გაგრძელება იქნება მალე დენდრობიუმების შესახებ. რა თქმა უნდა, იქნება სხვა ვიდეოებიც სხვადასხვა ორქიდეების შესახებ. მთავარია არ დაგვაუწყდა ეს სარხის გამოწერა. ეს ერთი და მეორე ვესტუმროთ ქართულენოვან საიტს ყვავილების მოვლაჯი. აქ დაგემშვიდობებით, ჩემო მეგობრებო. და უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ შეგვიძლია გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი.